délégation est en pleine pirebi. Si ils ne prennent pas son, ça commence à être trop chaud. Ça va être trop chaud. Je vais le faire. Je suis un peu plus de temps. Constitution, მიცემული უფლებამოსილება ტიპის განხორციელების, იგი უკეთ ხედავს მიმდინარე პროცესებს, უკეთ იცის თითოეული მინისტრის დღევანდელი პოტენციალის შესაძლებლობების, რომელ უბანზე ვინ ჭირდება, ასე რომ მას აქვს ჩვენი მხარდაჭერა ამ პროცესში. Და გასაკვირი რა ნახეთ, მე ეს მიკვირს, იმიტომ რომ ეს ყველა ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტროების და საელჩოების დანიშნულებაა, იმუშაონ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე და დღეს ჩვენს ქვეყანას საგარეო თვალსაზრისით აქვს ორი ძალიან დიდი პრიორიტეტი: ქვეყნის უსაფრთხოების უზრუნველყოფა და ქვეყანაში სწორედ ინვესტიციების მოზიდვა იმისთვის, რომ ქვეყანა წინ წავიდეს. Ასე რომ პრემიერ-მინისტრი თუ თვლის, რომ საგარეო საქმეთა მინისტრო ამაზე უნდა იმუშაოს, ეს გასაკვირი კი არა, ძალიან მოსაწონი და მისასალმებელი ამბავია.